მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. KK Success Academy-ს, იგივე KK-ს წარმატების აკადემიის არხზე. დღეს მე წარმოგიდგენთ გიდირებულ აფირმაციებს საკუთარი თავის სიყვარულის, თვითშეფასებისა და თავდაჯერებულობის შესახებ. დღეს ჩვენ თავიდან დავაპროგრამებთ ჩვენს გონებას პოზიტიური აფირმაციებით. აფირმაციები გვეხმარება შევქმნათ ახალი ნერვული გზები თავის ტვინში, მათი ხშირი მოსმენა და გამეორება დაგეხმარებათ შეცვალოთ საკუთარ თავზე საუბარი, საკუთარი თავის შესახებ წარმოდგენები და აღქმები, ჩამოიყალიბოთ პოზიტიური აღქმა არა მხოლოდ საკუთარი თავისა და იმიჯის მიმართ, არამედ სრულიად გარემოს, სამყაროს მიმართ. პოზიტიური აფირმაციების მეშვეობით თქვენ შეძლებთ გათავისუფლდეთ საკუთარი თავის ან გარემოს, სამყაროს შესახებ თქვენში არსებული ნეგატიური პროგრამებისაგან, პატერნებისაგან. შეეცადეთ მოусმინოთ ამ ვიდეოს აუდიო ჩანაწერს ყოველ დღე, სულ მცირე 21 დღის განმავლობაში, ყოველ დილით ან საღამოს ძილის წინ, თქვენთვის მოსახერხებელი საქმიანობის შესრულების პროცესში ან საქმიანობის დამოუკიდებლად. ჩემი რეკომენდაცია მაინც უფრო მეტად იქნება შეასრულოთ აფირმაციები სხვა საქმისგან დამოუკიდებლად და გამოყოთ დრო, კონკრეტული დრო მხოლოდ და მხოლოდ აფირმაციების შესასრულებლად. მე ახლა გავიმეორებ თითოეულ აფირმაციას ორჯერ და მოგცემთ დროს იმისათვის, რომ თქვენც გაიმეოროთ ის. მე მიყვარს საკუთარი თავი უპირობოდ. მე მიყვარს საკუთარი თავი უპირობოდ. მე ვიმსახურებ სიყვარულს და პატივისცემას. მე ვიმსახურებ სიყვარულს და პატივისცემას. მე პატივს ვცემ და ვაფასებ საკუთარ თავს. მე პატივს ვცემ და ვაფასებ საკუთარ თავს. მე ვამაყობ, რომ ვარ ის, ვინც ვარ. მე ვამაყობ, რომ ვარ ის, ვინც ვარ. მე დარწმუნებული ვარ საკუთარ თავსა და საკუთარ ღირსებაში. მე დარწმუნებული ვარ საკუთარ თავსა და საკუთარ ღირსებაში. მე ვიღებ საკუთარ უნიკალურობას. მე ვიღებ საკუთარ უნიკალურობას. მე ვარ ძლიერი, მამაცი და მშვენიერი. მე ვარ ძლიერი, მამაცი და მშვენიერი. მე მჯერა საკუთარი თავის სრულიად. მე მჯერა საკუთარი თავის სრულიად. მე ვენდობი საკუთარ თავს და საკუთარ ინტუიციას. მე ვენდობი საკუთარ თავს და საკუთარ ინტუიციას. მე ვიღებ საკუთარ თავს ისეთს, როგორიც ვარ. მე ვიღებ საკუთარ თავს ისეთს, როგორიც ვარ. მე საკმარისი ვარ ისეთი, როგორიც ვარ. მე საკმარისი ვარ ისეთი, როგორიც ვარ. მე ვიმსახურებ ყველაფერს კარგს ჩემს ცხოვრებაში. მე ვიმსახურებ ყველაფერს კარგს ჩემს ცხოვრებაში. მე ვასხივებ სიყვარულს. მე ვასხივებ სიყვარულს. მე ვასხივებ თავდაჯერებულობას. მე ვასხივებ თავდაჯერებულობას. მე ვარ სიკეთით სავსე საკუთარი თავისა და სხვა ადამიანების მიმართ. მე ვარ სიკეთით სავსე საკუთარი თავისა და სხვა ადამიანების მიმართ. მე ვიზიდავ პოზიტიურ და ჯანსაღ ურთიერთობას. მე ვიზიდავ პოზიტიურ და ჯანსაღ ურთიერთობას. მე მიყვარს და ვიღებ საკუთარ თავს სრულიად. მე მიყვარს და ვიღებ საკუთარ თავს სრულიად. მე მჯერა ჩემი შინაგანი ძალის. მე მჯერა ჩემი შინაგანი ძალის. მე ვამაყობ ჩემი მიღწევებით. მე ვამაყობ ჩემი მიღწევებით. მე მადლიერი ვარ საკუთარი გზისა და ცხოვრების განვითარებისთვის. მე მადლიერი ვარ საკუთარი გზისა და ცხოვრების განვითარებისთვის. მე ვარ მშვენიერი შიგნიდან და გარედან. მე ვარ მშვენიერი შიგნიდან და გარედან. მე ვიღებ საკუთარ თავს ყოველი ჩემი სისუსტით, ნაკლით და არასრულყოფილებით. მე ვიღებ საკუთარ თავს ყოველი ჩემი სისუსტით, ნაკლით და არასრულყოფილებით. მე ვირჩევ, რომ ვიყო ბედნიერი. მე ვირჩევ, რომ ვიყო ბედნიერი. მე ვენდობი სამყაროს. მე ვენდობი სამყაროს. მე დარწმუნებული ვარ საკუთარ შესაძლებლობებში. მე დარწმუნებული ვარ საკუთარ შესაძლებლობებში. მე ვგრძნობ სიყვარულსა და სითბოს. მე ვგრძნობ სიყვარულსა და სითბოს. მე ვიმსახურებ წარმატებასა და ბედნიერებას. მე ვიმსახურებ წარმატებასა და ბედნიერებას. მე ვფლობ საკუთარ თავში ყველაფერს, რაც მჭირდება წარმატებისთვის და ბედნიერებისთვის. მე ვფლობ საკუთარ თავში ყველაფერს, რაც მჭირდება წარმატებისთვის და ბედნიერებისთვის. მე ვირჩევ სიყვარულს შიშის ნაცვლად. მე ვირჩევ სიყვარულს შიშის ნაცვლად. მე მიყვარს და პატივს ვცემ საკუთარ თავს. მე მიყვარს და პატივს ვცემ საკუთარ თავს. მე ვარ სავსე სინათლით და ვასხივებ სითბოს. მე ვარ სავსე სინათლით და ვასხივებ სითბოს. მე მჯერა საკუთარი თავის. მე ვენდობი საკუთარ თავს. მე მჯერა საკუთარი თავის. მე ვენდობი საკუთარ თავს. მე ვარ მზად გავხდე საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია. მე ვარ მზად გავხდე საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია. გაიმეორეთ ეს აფირმაციები ყოველ დღე მეტი რწმენითა და კონცენტრაციით. თუ გსურთ მეტი გაცნობიერება, მაღალი შედეგის მიღება, თვითსიყვარულისა და ბედნიერების შეგრძნების გზაზე, გაიცანით KK-ს წარმატების აკადემიის სამუშაო რვეულს თვითსიყვარული, თვითშეფასება, ემოციები და ბევრად უფრო მეტი. ეს გახლავთ ჩვენი ყველაზე მოთხოვნადი გიდირებული ჟურნალი, რომელიც განუსაზღვრელ დახმარებას გაგიწევთ პიროვნული განვითარების გზაზე და სრულიად შეცვლის თქვენს აზრებს, შეხედულებებს, მიდგომებს, ქმედებებს საკუთარი თავისა და სრულიად ცხოვრების შესახებ. სამუშაო რვეულში წარმოდგენილია როგორც თეორიული ნაწილი პიროვნული ზრდის სხვადასხვა თემის შესახებ, ასევე სავარჯიშოები, დავალებები, გიდირებული მედიტაციები, ბევრი სიფერადე, სილამაზე და თვითსიყვარულის დამგეგმავი ფურცლები, რომელიც ყოველდღიურად შეგიწყობთ ხელს გამონახოთ დრო. ჩვენი თვითსიყვარულის გასაღრმავებლად. შესაძენად დაგვიკავშირდით ჩვენს Instagram ან Facebook გვერდებზე, ვიდეოს ქვემოთ დაგიტოვებთ ჩვენი სოციალური ქსელების და სამუშაო რვეულების ბმულებს. გისურვებთ წარმატებულ დღეს. მადლობა ყურადღებისთვის.